მრავალ ეროვნული კომპანიების გავლენა ქვეყანაზე, როგორც წესი საერთაშორისო კომპანიები საკმაოდ სერიოზულ გავლენას ახდენენ ქვეყანაზე, ეს აისახება პირველ რიგში პოლიტიკური გავლენა, შეგვიძლია დავასახელოთ, და ასევე კულტურული გავლენა. ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც კონკრეტული გადაწყვეტილებები კონკრეტული ქვეყნის მთავრობის უარყოფითად აისახება საერთაშორისო კომპანიის ოპერირებაზე, და ესეთი კომპანია ცდილობს ამ გადაწყვეტას, ასეთი გადაწყვეტილების შემდეგ ან ლობირება გაუწიოს მისთვის სასურველ კანონს ან გადაწყვეტილებას, ან საერთოდ დატოვოს ქვეყანა, განსაკუთრებით მცირე და ნაკლებად განვითარებული ქვეყნისთვის. რა თქმა უნდა, ნებისმიერი ინვესტორის გასვლა ბაზრიდან არის არასასურველი პროცესი, განსაკუთრებით საერთაშორისო ბრენდის, ამიტომ მთავრობები ყოველთვის ერიდებიან ჩავსვათ ბრჭყალებში, აწყენინონ ესეთ ტიპის კომპანიებს, არ შეზღუდონ მსგავსი ტიპის კომპანიები საქმიანობაში, რადგანაც ამით არ გამოიწვიონ ამ კომპანიის გასვლა ქვეყნიდან. საკმაოდ საინტერესო кейსი იყო საქართველოს მაგალითზე, როდესაც კომპანია BP-ინ, ცნობილი ნავთობ კომპანია, ახდენდა საქართველოს ტერიტორიის გავლით მილსადენის გაყვანას. ერთ-ერთ მარშრუტს უნდა გაევლო ბორჯომის ხეობაში, და საქართველოს მთავრობა დადგა დილემის წინაშე, და ბუნებრივია, კომპანია ბორჯომიც ერთგვარად აპროტესტებდა ამ გადაწყვეტილებას, რადგანაც ბორჯომი თვლიდა, რომ მილსადენის და ბუნებისთვის შედარებით ისეთი მავნეზე გავლენის მქონე მილსადენის გავლა მის ტერიტორიაზე მის რეპუტაციას მიეყენებდა ერთგვარ ჩრდილს. თუმცა მთავრობა, რა თქმა უნდა, მოერიდა ისეთი ტიპის გადაწყვეტილებას, შეეცვალა მარშრუტი BP-ს მილსადენისთვის, და დღეს მილსადენი გადის სწორედ ის, როგორც მარშრუტით იყო დაგეგმილი. ამიტომ მსგავსი პრეცედენტები მსოფლიოში ძალიან ბევრია, და შეიძლება ვთქვათ, რომ საერთაშორისო კომპანიებს აქვთ გავლენა სხვადასხვა ქვეყნის პოლიტიკურ ელიტაზე. რაც შეეხება კულტურულ გავლენას, ესეც საკმაოდ სერიოზულია, და სწორედ გლობალიზაციის პირობებში, რომლის ექსპორტია, რადაც სწორედ გლობალური კომპანიები გვევლინებიან, ადგილი აქვს კულტურების ექსპორტს, და ბუნებრივია, იცვლება მოხმარების კულტურა, როდესაც საერთაშორისო დონის კომპანიის ოპერირება იწყება კონკრეტული ქვეყნის ტერიტორიაზე. თუმცა არის პირიქითაც იგივე გლობალური კომპანიები, როდესაც ითვალისწინებენ ადგილობრივი კულტურის თავისებურებებს და პირიქით არგებენ ადგილობრივ კულტურას საკუთარ სტრატეგიას. ამის შესახებ ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. რაც შეეხება დავების გადაჭრას, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, როდესაც საერთაშორისო მასშტაბის კომპანიები ოპერირებენ ძალიან ბევრ ქვეყანაში. ყოველთვის დგება საკითხი, სად უნდა მოხდეს შესაძლო დავების გადაჭრა, რომელიც შეიძლება კონკრეტულ ქვეყანას ან საერთაშორისო კომპანიას შორის წარმოიშვას. თუ ეს მოხდება იმ ქვეყანაში, სადაც კომპანია ოპერირებს, ყოველთვის არის ერთის მხრიდან ეჭქვეშ ნდობის საკითხი, რომ ის ქვეყანა მიიღებს მისთვის სასურველ გადაწყვეტილებას. თუ დავის განხილვა მოხდება იმ ქვეყანაში, საიდანაც არის ეს კომპანია წარმოშობით, ბუნებრივია, მაშინ სახელმწიფოს უჩნდება ან მეორე მხარეს უჩნდება ეჭვი, რომ მის სასარგებლოდ მოხდება ასეთ ტიპის გადაწყვეტილების მიღება. ამიტომ დღეს მსოფლიოში არსებობს პრეცედენტები, როდესაც არის საერთაშორისო არბიტრაჟები, რომელიც განთავსებულია ლონდონში, შვეიცარიაში და რამდენიმე ესეთ ფინანსურ ცენტრში, და ნებისმიერ კონტრაქტში, როდესაც ხდება დაკონტრაქტება საერთაშორისო კომპანიის ადგილობრივ კომპანიასთან, ადგილობრივ მთავრობასთან, თუ ასე შემდეგ, ნებისმიერი საკითხი სწორედ გადაიჭრება საერთაშორისო არბიტრაჟებში, და ეს ითვლება ერთ-ერთ ყველაზე ობიექტურ სამართლებრივ ინსტიტუტად. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ეს არის ტექნოლოგიური და პოლიტიკური გარემო, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო კომპანიების ოპერირებისას. ტექნოლოგიურ გარემოში იგულისხმება კონკრეტულად ქვეყნის მზადყოფნა, რამდენად მოწყობილია მისი ინფრასტრუქტურა და რამდენად მაღალტექნოლოგიურია ის გარემო, სადაც ის იწყებს ოპერირებას. გარდა ამისა, რამდენად განვითარებულია ადგილობრივი სამეცნიერო თუ ლაბორატორიული ლაბორატორიები, რომლებიც
practiculat საერთაშორისო კომპანიებისთვის საკმაოდ მნიშვნელოვანია, ამიტომ აი ტექნოლოგიური გარემოს აქვს გავლენა ზოგადად კომპანიებზე და იმ ქვეყანაში, სადაც ეს ინოვაციური კაპიტალი, ტექნოლოგიური პოტენციალი არის საკმაოდ დაბალი, ინვესტორებს ყოველთვის უფრო უჭირთ საქმიანობა, ვიდრე ნებისმიერ სხვა ქვეყანაში და მათ უხდება თვითონ შეიტანონ შემდეგ ეს ტექნოლოგიები. არსებობს ასევე ნებისმიერი ინვესტიცია თუ ნებისმიერი ურთიერთობა, რომელიც წარმოიშობა საერთაშორისო კომპანიებს და სხვადასხვა ქვეყნებს შორის, ეს იწვევს რა თქმა უნდა ტექნოლოგიების ექსპორტს, იმიტომ რომ ძალიან რთულია დაიცვა კონკრეტული მაგალითად აი ტელევიზორის წარმოების ტექნოლოგია, თანამედროვე კომპიუტერის წარმოების ტექნოლოგია, ბუნებრივია მისი დაცულობა არის საკმაოდ რთული, აგარ არის საუბარი რა თქმა უნდა საოჭრო მარკებზე, ამიტომ ტექნოლოგიების ექსპორტი საკმაოდ გავრცელებულია მსოფლიოში და ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ ტრანსნაციონალური კომპანიები გვევლინებიან ტექნოლოგიური ექსპორტის განმახორციელებელ კომპანიებად, იმიტომ რომ როდესაც ისინი შედიან ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში, ბუნებრივია გადააქვთ თავიანთი ნოუ-ჰაუ და წარმოების ის ტექნოლოგიები, რომლებიც მათ აქვთ. თუმცა არსებობენ ქვეყნები, რომლებიც კაცრად იცავენ საკუთარ ტექნოლოგიებს, მაგალითად არსებობს კვლევები, რომლის მიხედვითაც იაპონია და შვედეთი ითვლება ტექნოლოგიური ექსპორტისთვის ერთ-ერთ ყველაზე ჩაკეტილ ქვეყნებად და ნუ ყველაზე ღია ამხრივ არის იგივე გერმანია და ამერიკის შეერთებული შტატები, რომლებიც საკმაოდ აქტიურად ან ვაჭრობენ, ან ახორციელებენ ტექნოლოგიური მიღწევების ექსპორტს. რაც შეეხება პოლიტიკურ გარემოს, პოლიტიკური გარემო არის ერთ-ერთ საფრთხეებში ზოგადად ნებისმიერი ინვესტორისთვის, როდესაც ის იწყებს საქმიანობას, განსაკუთრებით მაღალი რისკით ხასიათდება პოლიტიკური გარემო აფრიკის ქვეყნებში, ასევე აზიის ქვეყნების გარკვეულ ჯგუფში, სადაც მუდმივად ცვალებადია ის პოლიტიკური ელიტები, რომლებიც მართავენ ამ ქვეყანას, და მუდმივი პერმანენტული ცვლილებები პოლიტიკურ ელიტაში, რა თქმა უნდა, მოასწავებს გარკვეულ ცვლილებებს უცხოურ კომპანიებთან მიმართებაში, არიან ჯგუფები, რომლებიც ლოიალურად არიან განწყობილები საერთაშორისო კომპანიების მიმართ, არიან ჯგუფები, რომლებიც პირიქით მეტად ართულებენ უცხოური ინვესტიციების წარმოდგენილი კომპანიების საქმიანობას, ან ცვლიან საგადასახადო კანონმდებლობას, რაც რა თქმა უნდა რისკია ნებისმიერი კომპანიებისთვის. თუმცა მთავარი რისკი მაინც უკავშირდება საკუთრების დაკარგვის საკითხს. ბუნებრივია განვითარებულ ქვეყნებში, რომლებსაც აქვთ აღიარებული პრინციპები, ყველა ქვეყნის კონსტიტუციაში დევს საკუთრების უფლების ხელშეუხებლობა, თუმცა არის ქვეყნები, სადაც ყოველთვის არის რისკი, რომ საკუთრება დაიკარგოს. კერძოდ აქ იგულისხმება ის, რომ მაგალითად ხდება ქონების ნაციონალიზაცია, მაგალითად ვენესუელა არის ამის საკმაოდ კარგი მაგალითი, როდესაც შეიძლება ობიექტი, რომელიც გარკვეული წლის წინ ან გარკვეული პერიოდის წინ იყიდა რომელიმე საინვესტიციო ჯგუფმა, თავობამ გადაწყვიტოს მისი ნაციონალიზაცია, ჩამოართვას ქონება და ბუნებრივია ეს არის დაკარგული აქტივი ნებისმიერი კომპანიისთვის, ან სამოქალაქო ომი, რომელიც შეიძლება პოლიტიკური არასტაბილურობის შედეგად შეიქმნას, ახალი ამის შედეგად მოხდეს დაზიანება, ან გარკვეული ზიანის მიყენება იმ აქტივებისთვის, რომელიც კომპანიას გააჩნია. ასევე არის ტერორიზმის საფრთხეები, ქვეყნები, სადაც ეს ტერორიზმის საფრთხე მეტნაკლებად არის გამოკვეთილი, ყოველთვის დგას ინვესტორი გარკვეული აქტივის დაკარგვის საფრთხის წინაშე. ამიტომ ნებისმიერი ქვეყნის მთავრობა, რომელიც ატარებს აქტიურ კომერციულ პოლიტიკას, ინვესტიციების მოსაზიდად მნიშვნელოვან პოლიტიკას, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს პოლიტიკურ გარემოს და პოლიტიკურ სტაბილურობას და გარანტიებს, რომელიც უცხოურ კომპანიას შეექმნება ამ ქვეყანაში ოპერირების ნაწილში. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია თვითონ მაკროეკონომიკური სტაბილურობა და ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკა, რომელსაც პრინციპში პოლიტიკოსები წარმართავენ, რადგანაც ხშირი რყევები, რა თქმა უნდა, არაისახება საერთაშორისო კომპანიების საქმიანობაზე და არც ერთი კომპანიის საქმიანობაზე პოზიტიურად. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, ეს არის უკვე კულტურის როლი. კულტურა, ჩვენ ვახსენეთ, რომ საკმაოდ
მნიშვნელოვან როლს თამაშობს საერთაშორისო ოპერაციების წარმოებაში, ამიტომ ბუნებრივია გლობალური ბიზნესის განხილვისას ჩვენ უნდა შევეხოთ გარკვეულ ელემენტებს, რომელიც გავლენას ახდენენ საერთაშორისო ბიზნესზე. Პირველ რიგში ეს არის კულტურის ელემენტები, ეს არის ოჯახი, ინდივიდები და ასევე სოციალური სტრატიფიკაცია, რომელიც შეიძლება არსებობდეს ქვეყანაში. ქვეყნები, სადაც ოჯახის კულტურა არის წარმოდგენილი ბევრად უფრო ტრადიციულად, შეიძლება ასე ვთქვათ, ბიზნესები სწორედ აწყობილია ოჯახურ კლანურ სისტემაზე, და შეიძლება დავარქვათ ამას ასე, იგივე იტალია, არაბული, აზიური ქვეყნები, სწორედ ბიზნესში წარმოდგენილი არიან ერთი ოჯახის წევრები და სწორედ ბიზნესი იმართება ამ პრინციპის მიხედვით. დასავლეთის ქვეყნები უფრო ინდივიდუალისტურ მიდგომას ანიჭებენ უპირატესობას. ეს ნიშნავს იმას, რომ ინდივიდუალიზმი, საკუთარ თავზე ორიენტირებულება და გუნდი, რომელსაც არანაირ ნათესაური კავშირი ერთმანეთთან არ აქვს, სწორედ ამაზე აქცენტირება უფრო მიღებულია დასავლეთის ქვეყნებში. ენას რაც შეეხება, ეს არის კომუნიკაციის მნიშვნელოვანი საშუალება, და როდესაც საერთაშორისო კომპანია წარმოდგენილია ძალიან ბევრ ქვეყანაში, მას უხდება ბუნებრივია შეჯახება ამ ბარიერთან, ენობრივ ბარიერთან, როგორც თანამშრომლებთან მიმართებაში, დაქირავების ნაწილში, ასევე მომხმარებელთან ურთიერთობაში, ადგილობრივი ქვეყნის მთავრობებთან მიმართებაში, ადგილობრივი თავისებურებების გათვალისწინების ნაწილში და ასე შემდეგ. ამიტომ არის ძალიან ბევრ ქვეყანაში იმისათვის, რომ გამარტივდეს საერთაშორისო კომპანიებისთვის ოპერირება და უფრო ადვილი გახდეს მოზიდვა ინვესტიციების, ბიზნესის ენად აღიარებულია მსოფლიოში ყველაზე გავრცელებული ინგლისური ენა, და მაგალითად იგივე ინდოეთში, სინგაპურში, ჰონგ-კონგში სახელმწიფო ენადაც კი არის გამოცხადებული, რადგანაც ეს ბევრად უფრო ამარტივებს საერთაშორისო კომპანიების ოპერირებას. გარდა ამისა, თვითონ კომპანიები, რომლებიც არ არიან არაბრიტანული წარმოშობის, იგივე ჰოლანდიური, იგივე გერმანული, იგივე სხვადასხვა ტიპის ევროპული თუ სამხრეთ ამერიკული კომპანიები, ცდილობენ შიდა მოხმარების ენას, თვითონ კომპანიის ოფიციალურ ენად გამოაცხადონ ინგლისური, რადგანაც ის არის, დავარქვათ ამას, ბიზნესის წარმოების ენა თანამედროვე მსოფლიოში. ბუნებრივია, არსებობს ძალიან ბევრი საშუალება, როგორ შეიძლება გადაელახოს ენობრივი ბარიერი, იგივე თარგმანების საშუალებით და იგივე სარეკლამო სლოგანების მიწოდების თვალსაზრისით. ბუნებრივია, როდესაც ხდება სხვადასხვა ქვეყნის ბაზარზე ერთი და იგივე სარეკლამო სლოგანის გადათარგმნა, ეს მან შეიძლება არ მოიტანოს ასურველი ეფექტი, რადგანაც ერთი ქვეყნის ენაზე ის გამოითქმებოდეს ძალიან სმარტად და ძალიან კარგად, მაგრამ მეორე ქვეყნის ენაზე ზუსტად იგივე შინაარსული დატვირთვა არ იყოს ადეკვატური. ამიტომ აი ეს მანიპულირება ამ ენობრივ ბარიერებს შორის ნებისმიერი კომპანიისთვის არის საკმაოდ სერიოზული ამოცანა. მსოფლიოში არის დაახლოებით 3000-ზე მეტი ენა, და კომპანია, რომელიც წარმოდგენილია 100-ზე მეტ ქვეყანაში, ბუნებრივია უხდება ყველა ამ თავისებურების გათვალისწინება.